საქართველო კიდევ ერთი სხვერფლი გაიყო ჩვენი თავისუფლების დამოუკიდებლობის და მსოფლიო ცივილიზებულ ერთა ოჯახში გაწევრიანებისკენ მიმავალ ძალიან თუ და ეგრიან გზაზე. თქვენ იხილეთ რამდენიმე წუთის წინ საქართველოს შეიარაღებულ ძალების გაერთიანებული შტაბის განცხადება ავღანეთში ჩვენი ექვსი მებრძოლის დაღუპვის თაობაზე. და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მძიმე დარტყმა და ძალიან მძიმე დანაკარგი თითოეული ჩვენგანისთვის. არაფერი არ არის უფრო მძიმე ჩვენთვის, როგორც პრეზიდენტისთვის, ვიდრე ის, რომ როდესაც ქართული ოჯახები იღებენ შეთხოვებას თავიანთი ოჯახის საყვარელი წევრების ამ გარემოებში დაღუპვის თაობაზე. ეს არის ტრაგედია პირველ რიგში მათთვის, ეს არის ძიმე დარტყმა ქვეყნისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის. მე რამდენჯერმე ვიყავი ბოლო წლებში ავღანეთში, რამდენჯერმე ჰქონდა საშუალება, სამჯერ ჰქონდა საშუალება გვენახა ჩვენ ჯარისკაცები. მე ვიცი, როგორ ამაყობენ ისინი იმისით, რომელსაც ისინი ახორციელებენ. მე ვიცი, როგორი გამბედავი და გმირული მოქმედება აქვთ ყოველდღურად, ყოველწუთიერად, დღედაღამე ამისი შესრულებისას. მე ვნახე რამდენიმე თვის წინ ჩემ თვალით, როგორ დაესწრო ჩვენ პოტიკეც თავს ზუსტად ამ ხელმანის პროვინციაში, როგორ მწყობრად, გმირულად, კოორდინირებულად იგერებდნენ ისინი მოწინააღმდეგის შემოტევას, როგორ თავაწეული იცავდნენ საკუთარი სამშობლოს ღირსებას, საკუთარი დროშის სიამაყეს. ესეთი ტიპის შეტევა, რომელიც განხორციელდა დღეს, უკვე მეორედ ხორციელდება ბოლო კვირების განმავლობაში, 13 მაისს იყო წინა მსგავსი შეტევა, დაახლოებით იგივე ხელწერით განხორციელებული ჩვენ ერთ-ერთ ბაზაზე. მაშინაც ჩვენ ყავდა სხვერფლი, მაშინაც იყო ძალიან ბევრი დაჭრილი. მე ამის შემდეგ ვიყავი ავღანეთში, ჩავედი ბაზის მახლობელ ტერიტორიაზე, თვითონ ბაზის 42 ბატალიონის განლაგების ჯარისკაცებს შევხვდი და ვნახე ის ხალხი, ვინც გმირულად მოიგერია ეს წინა შეტევა, ვინც მოახერხა მაშინ მოწინააღმდეგის განეკვრება. ეს არის მართლაც ძალიან მძიმე მისია. 2014 წელი არის ამ მისიის, ამ ეტაპის დამასრულებელი წელიწადი, მაგრამ რაც უფრო უახლოვდება მისია დასრულებას, მით უფრო რთული, სახიფათო, წინააღმდეგობით აღსავსე და სარისკო ხდება ის ქართული არმიის იმ შენაერთებისთვის, რომელიც არის ძალიან. რატომ ვართ ჩვენ ავღანეთში? რა თქმა უნდა, ეს კითხვა ისმის თითოეული ქართული ოჯახის მხრიდან. ჩვენ ავღანეთში ვართ იმიტომ, რომ საბოლოო ჯამში ეს ემსახურება ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას, ჩვენი ქვეყნის მსოფლიო რუკაზე დამკვიდრებას, ემსახურება იმას, რომ საქართველო შეიძლება გადარჩეს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, მხოლოდ თუ ჩვენ ვიქნებით ძლიერი ალიანსების ორბიტაზე, თუ ჩვენ ვიმოძრაებთ ძლიერ ალიანსებში გაწევრიანებისკენ, ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციისკენ, თუ ჩვენ შევძლებთ ჩვენი უსაფრთხოების დაკავშირებას გლობალურ უსაფრთხოებასთან. და რა თქმა უნდა, ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ გავიზიარებთ იმ რისკებს, რომელიც ახლავს თან ამ გლობალურ უსაფრთხოებას. მე ახლახან მივიღე რამდენიმე წუთის წინ ნატოს გენერალ მდივნის მოსამძიმრების დეპეშა და ისიც ძალიან მაღალ შეფასებას ადგას ქართველი მებრძოლების გმირობას, საქართველოს ხოლოს ძალიან საკუთარ მისიის გამოცდას.
ჩვენ და ყველას გვესმოდეთ. ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის 20% ოკუპირებულია. ჩვენ მუდმივად მომხრება ძლიერი მოწინააღმდეგე. საქართველოს სუვერენიტეტი განიცდის მუდმივ ზეწოლას და მუქარებს ძლიერი ძლიერი მხრიდან და ამ პირობებში იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რომ 2008 წელს სწორედ ჩვენი მოკავშირეების ძალიან გაბედულმა და რადიკალურმა მოქმედებამ ჩვენ ჯართან ერთად, ჩვენ ჯარის პარალელურად და გმირობის პარალელურად, ჩვენი საზოგადოების ერთიანობის პარალელურად გადააჩინა საქართველოს სახელმწიფოებრიობა ფართო მასშტაბიანი შემოჭრის დროს ჩრდილოეთიდან. ჩვენ მივიღეთ ეს გაკვეთილი, რომ ჩვენ არ შეგვიძლია, არ გვაქვს უნება, რომ რაიმე პირობებში დავრჩეთ მარტო. ჩვენ გვაქვს სტრატეგიული მოკავშირეობის ხარტია ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელსაც ხელი მოეწერა სწორედ 2008 წლის ომის შემდეგ. ჩვენი არმიის შეერთებული ძალების აღჭურვაში და მომზადებაში სულ უფრო აქტიურად ერთვებიან ამერიკელები პრეზიდენტ ობამას და ჩემს შორის მიღწეულ შეთანხმების თანახმად, გასული წლის შეთანხმების თანახმად. და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ემსახურება იმას, რომ საქართველო არ მხოლოდ გადარჩეს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და დამოუკიდებელ მსოფლიო რუკაზე, არამედ შექმნას ძლიერი უსაფრთხოების სტრუქტურა, ჩამოაყალიბოს ქვედმიმდინარეები, შეერთებული ძალები და რა თქმა უნდა ასევე იმას, რომ ჩვენ შვილებს ჰქონდეთ გარანტირებული მომავალი. სწორედ ამ ჩვენი შვილების მომავალს შეეძინენ დღეს ჩვენი მებრძოლები ხელვადის პროვინციაში. სწორედ ამ შვილების, ჩვენი შვილების და ჩვენი სამშობლოს გადარჩენას და მომავალს შეეწირნენ ის ქართველი მებრძოლები, რომელიც ბოლო წლებში დაიღუპნენ ავღანეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე. ისინი ნამდვილი გმირები არიან. ისინი ნამდვილი პატრიოტები არიან და რაც თავი ჩვენ და ყველას გვესმოდეთ, რომ ჩვენი ვარდი თითოეული მათგანის ხსოვნის წინაშე არის. არ ჩამოვშვით ხელები, არ დავიხიოთ უკან, გავაგრძელოთ საქართველოს წინსვლა ევროატლანტიკურ სივრცისკენ, გავაგრძელოთ საქართველოს დამოუკიდებლობის ყოველდღიური ბრძოლა სანაპიროში სული გვიდგას, უზრუნველყოთ ძელვადიანი გზა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი პატარა და სათაყვანებელი საქართველოს გადარჩენის და განვითარების. მე უსამძიმრად თითოეული დაღუპული ქართველი ჯარისკაცის ოჯახს. მე მინდა მოუსამძიმრო ეს ფაქტი სრულიად საქართველოს. ვიხრიქეთ ჩვენი მებრძოლების გმირობის წინაშე და დარწმუნებული ვარ, რომ მათი მსხვერპლი უყვალოდ არ ჩაივლის და საქართველო აუცილებლად გადარჩება, მოიგებს ძალებს, გაძლიერდება და ბოლომდე მიიყვანს ჩვენი დამოუკიდებლობის და ჩვენი მომავლის შეუქცევადად უზრუნველყოფის საქმეს.